ბატონებო და ქალბატონებო, ძალიან დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის. მე როგორც აღმოჩნდა ჟურნალისტიკასთან ერთად ვეუფლები ძალიან წარმატებით ახალ პროფესიას და იცით რომ გავხსენით ეკა ხოფერიას ტოკ-შოუს მატჩის ბიურო და აგერ პირველი ჩემი წვილი რომელიც დავაქორწინეთ ეს არის გიორგი მახარაშვილი და ლეკა მიქაძე და გთხოვთ მკუხარი აპლოდისმენტების ქვეშ მივეგებოთ ნეფე პატარძალს. აბიცუმლო გიორგი, ხარ თუ არა თანახმა რომ მოიყვანოთ ცოლად ეს მშვენიერი ქალბატონი და იყო ატარებდე ხელის გულზე სიცოცხლის ბოლომდე, რასაც ის მოისურვებს ყველაფერი შეუსრულო და არც ერთხელ არ ეჩხუბო. დაუფიქრე თუ არა? დაუფიქრე. მაშინ ესე ვიცი. რა თქმა უნდა. ძირფასო ლეკა, თანახმა ხარ თუ არა გაყვე ჩვენს უმშვენიერეს ბიჭს, ჩვენს სიამაყეს გიორგი მახარაშვილს და იყო მისი ერთგული და გიყვარდა სიცოცხლის ბოლომდე და შენც ყველაფერი შეუსრულო და არადროს არ ეჩხუბო. არ დამიტეხო ეს რა. ლეკა თანახმა. დავა! გიორგი მახარაშვილი და ლეკა მიქაძე ამიერიდან არიან ცოლი და ქმარი. გოგოები, გასათხოვრები თუ გაუთხოვრები თუ განათხოვრები, ყველანი აიქცავთ. Simple world, it's two hearts living in a separate world, and it's not sacrifice, no sacrifice, it's a sacrifice. It's a sacrifice at all.